სტუდია. მოგესალმებით პატუცემულ რადიო მსმენელებო, ჟურნალისტი გიორგი ჩოკოშვილი. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან ჯერ წარმოგიდგენ პიროვნებებს და შემდეგ მათ ტიტულებს, ქალბატონი გულიკო ზუმბაძე და ქალბატონი მაია კუპრავა-შერბაშიძე. გადაცემა ეთერში გადის საარჩევნო სისტემების განვითარების რეფორმების და სწავლების ცენტრის მხარდაჭერით. ქალთა საკითხებზე გესაუბრებით ჩვენ ძვირფასო რადიო მსმენელებო და ახლა ჩვენი სტუმრების ტიტულებსაც გეტყვით. ქალბატონი გულიკო გახლავთ ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მაჟორიტარი წევრი. ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომისიის თავმჯდომარე. ხოლო ქალბატონი მაია კუპრავა-შერბაშიძე გახლავთ გენდერული თანასწორობის ქსელის კოორდინატორი. მოგესალმებით ქალბატონებო, დიდი მადლობა. მოგესალმებით, მივესალმებით მობრძანებისთვის და ჩვენს მსმენელებს უნდა ტელეფონების ნომრები შევახსენო, ვისაც სურვილი გექნებათ, რომ გადაცემის მსვლელობაში ჩაერთოთ, მიიღოთ მასში მონაწილეობა, ჩვენი სტუდიის სტუმრებს შეკითხვები დაუსვათ, ან თემებთან დაკავშირებით მოსაზრებები გაგვიზიაროთ, აი ამ ტელეფონებით უნდა ისარგებლოთ 240-91-92 და 240-92-92. FM 102 და 4 ტალღაზეა თქვენი მიმღებები მომართული, საზოგადოებრივ რადიოს, რადიო ერთს უსმენთ და ძალიან საინტერესო თემაზე ვიწყებთ საუბარს. მას შასე გენდერული თანასწორობა, ჩვენო ძვირფასო სტუმრებო, ჩვენ მსმენელებმა უკვე კარგად იციან ეს თემა, მაგრამ მაინც უნდა ვთქვათ, რომ ეს არ ნიშნავს ქალთა უფლებებს, ეს ნიშნავს სწორედაც რომ თანასწორობას. როგორ გვაქვს სამხრეთ მდგომარეობა? ქალბატონი გულიკო, თქვენ ქალბატონმა მაიამ, კი ბატონო, სიამოვნებით, ქალბატონ მაიას გადავცემ სიტყვას და რა ვითარება გვაქვს დღეს რითი ვართ მოსული? თუ ვისაუბრებთ გენდერულ თანასწორობაზე, პირველ რიგში მივესალმები ჩვენ მსმენელს. გენდერულ თანასწორობას რაც შეეხება და საქართველოში როგორ არის ქალთა ჩართულობა, ჩვენ ვსაუბრობთ ქალთა პოლიტიკურ მონაწილეობაზე. მინდა გითხრათ, რომ არც ისე სახარბიელოდ გვაქვს საქმე. საქართველო 115 ადგილზეა, განვითარებული ქვეყნების 150 ქვეყნიდან 115 ადგილი გვიჭირავს, საკმაოდ დაბალი მაჩვენებელია ისეთი კულტურის ქვეყნისთვის, როგორც არის საქართველო, რომელსაც 1919 წელს, უკაცრავად 1919 წელს თავის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში ყავდა ყოველგვარი დახმარების და ყოველგვარი აქტივობების გარეშე თითქმის 5%-იანი მაჩვენებელი ქონდა ქალთა წარმომადგენლობის. ამიტომ ძალიან რთულია რომ დღეს ვსაუბრობთ. დღესაც სიმდონეზე ვართ. დღეს გვაქვს 11 და 2 პარლამენტში, ხოლო თვითმმართველობაში, საკრებულოებში ქალთა რაოდენობა 11% წარმოადგენს. არა, წინა პარლამენტში იყო, მე მგონი 6%. წინა პარლამენტში ქონდა 6%, იმის წინა პარლამენტში 9 ქონდა და 9-ზე მეტი არ ქონია. ამიტომ ეს 12%-იანი მაჩვენებელი ქონდა 2012 წლის არჩევნების შედეგად. უბრალოდ პარლამენტში როცა შევიდნენ პარლამენტარები 11% იყო, 2 ქალი გადავიდა აღმასრულებელ ხელისუფლებაში და ამიტომ მოხდა პროცენტის კლება. ეს არის ძალიან დაბალი მაჩვენებელი იმ რესურსის გათვალისწინებით, რაც საქართველოს აქვს. ქალთა რესურსი საკმაოდ ძლიერია. საქართველოში ეს ქალები არიან ძალიან კარგად მომზადებული პროფესიონალი ადამიანები და რაც ყველაზე მთავარია და დღევანდელი საქართველოსთვის პრობლემა, ისინი არიან გაცილებით კეთილსინდისიერი მიდგომებით თავიანთ პოზიციებზე. ისინი იცავენ ჩვენ უფლებებს, ნამდვილად შემიძლია თამამად გითხრათ, მათ შორის არის ქალბატონი გულიკო, რომლებიც ზრუნავენ თავიანთ ამომრჩეველზე და ის პირობა, რაც მათ ამომრჩეველს მისცეს, ცდილობენ ყველანაირად რომ მათ აბსოლუტურად მშვიდად შეხედონ თავიანთ ამორჩეველს თვალებში და არ დაიწყონ საუბარი, რომ დღეს არ გამოგვივიდა აქ იცით რა პრობლემებია. ასეთ პრობლემებს აწყდება თითქმის ყველა საკრებულოს დეპუტატი ქალი, პარტიულობას არ აქვს მნიშვნელობა. რატომ უსვამთ ხაზს, რომ ქალი მაიდამაინც? იმიტომ რომ აღმოვაჩინეთ, რომ ქალებს განსაკუთრებული პრობლემები აქვთ, იმიტომ რომ ისინი განსაკუთრებული პრინციპულობით გამოირჩევიან დღევანდელ პოლიტიკურ
სპექტრში შემიძლია გადავცეთ ქალბატონ გულიკოს, მაშინ სიტყვა და ქალბატონ გულიკო ასეა საქმე, როგორც ქალბატონო მაიამ მძიმე ფერებში და მუქ ფერებში მოგვაწოდა. ზოგადად ნამდვილად ზოგადად ასეთი სურათია, საზოგადოება ძალიან კარგად იცის და პრობლემა სწორედ იმაშია, რომ ნაკლები ქალია ჯერ კიდევ წარმოადგენილი წარმომადგენლობთ ორგანოებში, აღმასრულებელ ორგანოებში, ზოგადად სააქტუალურ საზოგადოებრივ პოზიციებზე. ძალიან ცოტა ქალბატონია. ეს გენდერულ თანასწორობაზე როცა არის საუბარი, მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ზოგჯერ ადამიანები ფიქრობენ, რომ აი მარტო მხოლოდ ქალების უფლებებს იცავენ და როცა მაშინ როდესაც მამაკაცების უფლებებიც ირღვევა და ასე შემდეგ. აქ საუბარია იმაზე, რომ ორივე სქესის წარმომადგენელს მიეცეს გარემო იყოს ისეთი, რომ თავის შესაძლებლობები მაქსიმალურად გამოიყენოს თანაბრად. თანაბარი იყოს მათი შრომითანაზღაურება, თანაბარი იყოს გამოვლენის საშუალებები ჯერ კიდევ არ არის საქართველოში, ის კი არა ყველაზე წამყვანი ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში, ყველაზე წამყვანი ქვეყნები, როგორიც არის თქვათ დანია, შვედეთი, ნორვეგია და ასე შემდეგ, იქაც კი არ არის ჯერ კიდევ ეს საკითხი მყარად დაყენებული და იქაც კი მუდმივ რეჟიმში ხდება ამ პროცესებზე ზრუნვა აპელირება, თუმცა ძალიან სერიოზულად არის ადამიანის უფლებათა დაცვა ზოგადად ძალიან სერიოზულად დგას, მაგრამ მეც მოვიშველებ რაღაც სტატისტიკას სოფლის ეკონომიკური ფორუმის გენდერულ თანასწორობის რეიტინგის მიხედვით პირველ ხუთეულშია ისლანდია, ნორვეგია, შვედეთი, ფინეთი, დანია, საქართველო, ამიერკავკასიაში, რა თქმა უნდა, აზერბაიჯანი და სომხეთი ბევრად ჩამოგრჩება ჩვენ, მაგრამ არა არც თუ ისე სახარბელო მდგომარეობა ზოგადად. ამ პოლიტიკურ ჭრილში, როგორც ითქვა, ქალბატონ მაიამ თქვა, რომ საზოგადოებრივ ჭრილში ქალის როლზე უკვე არავინ არ დაობს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ამას მამაკაცები ხმამაღლა არ აღიარებენ, მაგრამ ზოგადად გვეთანხმებიან გულში, მაგრამ სამწუხარო რეალობა ის არის, რომ გამომდინარე იქიდან, რომ მამაკაცები ძალიან ბევრად ჭარბობენ ქალბატონებს, მხოლოდ მამაკაცური თამაშის წესებით ხდება გადაწყვეტილებების მიღება, შეთანხმებების მიღება და ასე შემდეგ. ეს არის რეალობა და ამას ჩვენ თვალი უნდა გაუსწოროთ და ეს უნდა გამოვასწოროთ. მე შეიძლება მაგალითებზეც კი გადავიდე კონკრეტულ მაგალითებს დაკავშირებით. აი მე მაქვს ხვალ სამგორის გამგებელთან, მამუკა ჩუქურთან 12 საათი მე მას დაველაპარაკე და დაურეკე რომ შეხვედრა მაქვს ორ თემასთან დაკავშირებით. ეს არის ინფრასტრუქტურული ღონისძიებები სამგორის რაიონში, რომელიც ძალიან ცლად არის ჩადებული, ანუ დიდი რაოდენობით კეთდება ქუჩა და ასე შემდეგ, მაგრამ გვაინტერესებს ხარჯვითი ნაწილი, ამაზე ჩვენმა ოპონენტებაც ისაუბრეს და რაც თავია საკადრო საკითხი კიდევ. როგორ წყდება ადამიანების მიღება ურთიერთგარიგებებით, მოლაპარაკებებით, ზმაკაცობით, რაღაცა არა ჯანსაღი პოლიტიკური გავლენებით თუ ასე შემდეგ, ხო? მაშინ როდესაც სამი ქალბატონია მაჟორიტარი დეპუტატი, 4 დეპუტატი და სამგორის რაიონში 4 ოლქია, სამეჯრო ოლქი და აქედან 3-ია ქალბატონი და მაშინ როდესაც ამ ქალბატონებმა საკმაოდ დამაჯერებლად მოიგეს არჩევნები და სამგორის რაიონი ერთ-ერთი პირველი იყო მიღებული ხმათა რაოდენობით ამორჩევლებთან გამორჩევლებთან მიმართებაში, ანუ პროცენტულად საკმაოდ კარგი შედეგი ვაჩვენეთ. რატომ უნდა ხდებოდეს, თქვა, თუ კი საუბარია შერჩევაზე კანდიდატების, თუ კი საუბარია იმაზე, რომ ეფექტური უნდა იყოს მოსახლეობისა და ხელისუფლების ურთიერთო თანამშრომლობა ადგილობრივ დონეზე სამგორის რაიონში, რატომ არ შეიძლება კონსულტაციების საფუძველზე წყდებოდეს, რათა უფრო ჰარმონიული იყოს ეს გადაწყვეტილება და შედეგიანი რათა შედეგზე გათვლილი. რაიმე ინფორმაცია გაქვს საპირისპირო და იმიტომ ნამდვილად ვიცი, რომ ადამიანები, რომლებიც წარმოადგენთ კანდიდატურებად, საერთოდ არ არიან განხილულები, ის ადამიანები, რომლებიც ჩართული იყვნენ წლების განმავლობაში, არც კვალიფიკაციით არავის ჩამოუვარდებიან, არც იმ პრობლემათა წვდომით, რაც კონკრეტულად თქვა ლილოს დასახლებაშია, მე ლილოს დასახლება და საიდან მოყავთ ეს კადრები, საიდან მოყავს მამუკა ჩუქურს, ჩემთვის გაუგებარია. რატო ნიშნავს ადამიანებს, თუმცა ექვემდებარება კონკურსს და ასე წესით, მაგრამ ვისაც არ ხდება ამ წესით მიღება და არის მოვალეობის შემსრულება დანიშვნაზე საუბარი, ჩემთვის გასაოცარია, უბრალოდ საიდან ინიშნებენ ეს ადამიანები. აქ მე რა თქმა უნდა, ჩემი ეჭვები და დამოკიდებულება აქვს, მაგრამ ეს არ არის ჯანსაღი სიტუაცია. ეს არ მოუტას მოსახლეობას. აქ გამოდის, რომ ცალკე უნდა იყოს მაჟორიტარი, ცალკე აღმასრულებელი ხელისუფლება თავისი კაცმა არ იცის რა ზრახვებით, ესა თუ ის თამდობის პირები მოსული, მართლა კაცმა არ იცის და რაზეა ის გათვლილი და მე ვფიქრობ, რომ არ არის ეს ის ვითარება, ჩვენ გვჭირდება, რომ ადამიანებს ჩვენ ვაჩვენოთ, რომ ისინი რეალურად მონაწილეობენ გადაწყვეტილების მიღებაში, რომ მათ ყავთ არჩეული მაჟორიტარი დეპუტატი, თავისი აღმასრულებელი ორგანო, რომელიც ჰარმონიულ ურთიერთობაში წყვეტენ მათთვის მნიშვნელობას აკითხებს და ისინიც ასევე მონაწილეობენ ამ გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ევროპული ხედვა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, დემოკრატიული ხედვა ადგილობრივ დონეზე ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ საკადრო თემასთან დაკავშირებით მე ვერ ვხედავ
რომ ამ მიმართულებით იყურებოდეს სამგორის რაიონის გამგეობა. ქალბატონო გულიკო, კითხვა მინდა დაგისვათ ასეთი. მე უკვე წარგადგინეთ თქვენ როგორც ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომისიის თავმჯდომარე. სწორედ თქვენს ფუნქციებში შედის ალბათ აი სწორედ ამ საკითხების, თუნდაც იგივე გენდერული საკითხების, ასე ვთქვათ, ლობირება და უზრუნველყოფა. თუ შემოდის თქვენთან რაიმე ან საჩივარი, ან რაიმე მოთხოვნა, სწორედ აი ამ კუთხით ამასთან დაკავშირებით, რომ რაღაცა ქალთა უფლებები ირღვევა. ჯერჯერობით ჩვენ კი ვსაუბრობთ, ჩვენ უზრუნველყოფას სტუმრებო და ჩვენ უზრუნველყოფას მსმენელებო, რომ გენდერული თანასწორობა გულისხმობს ორივე სქესის წარმომადგენელთა თანასწორობას, მაგრამ ჯერჯერობით საუბარია ქალთა უფლებების, ასე ვთქვათ, წამოწევაზე, ვინმე უფრო მეტად ირღვევა, როგორც თქვენს გვარწმუნებთ, ქალბატონო გულიკო და ქალბატონო მაია და ზოგადადაც ამას ყველა ხედავს, რომ უფრო მეტად ირღვევა ქალთა უფლებები და ამასთან დაკავშირებით თუ არის თქვენთან აი რამე კონკრეტული ძალიან კარგი შეკითხვა ბატონო გოგი, ძალიან კარგი შეკითხვა. სამწუხაროდ აღმასრულებელ სტრუქტურაში, მერიაში არ არსებობს ადმინისტრაციული რგოლი, ორგანო, ცენტრი, ასაც დავარგვინდა უწოდოთ, ნებისმიერი რა ადმინისტრაციული ორგანო, რომელიც იქნება აპელირებული ასეთ თემებზე. და ზუსტად ჩვენ გვაქვს წინადადება და შევიტანეთ კიდეც მერიაში, რომ 2015 წლის ბიუჯეტის განხილვის პერიოდში გათვალისწინებული ყოფილიყო ქალისა და ბავშვთა უფლებების დაცვის ცენტრის გაჩენა მერიაში. ნუ რა ცენტრს დავარქმევდით ამას თუ სამსახურს თუ გაყოფილებას, ყოფილიყო სტრუქტურა. ნუ სამწუხაროდ არ იყო გათვალისწინებული, მაგრამ რაღაცა ესეთი ერთი იმედი, ასე ვთქვათ, გვაქვს იმის, რომ შესაძლებელია მუშაობა გაგრძელდეს ამ მიმართულებით, უნდა იყოს, არ არსებობს. ამიტომ ქალბატონები ბავშვთა პრობლემათან დაკავშირებით თუ ქალებთან პრობლემათან საზოგადოება მიმართავს ან არასამთავრობო ორგანიზაციებს, აი ვისაც კი შეხვდებიან და მაშინ როდესაც აუცილებელია რომ მერის სტრუქტურაში არსებობდეს ორგანო, რომელიც კოორდინაციას გაუწევს არასამთავრობო სექტორს შორის და მოქალაქეებს, ასევე სახალხო დამცველს, ანუ ყველა იმ სახელმწიფო თუ არასახელმწიფო ორგანიზაციებს შორის, და ექნება სტრატეგია ამ ადამიანთა უფლებათა დაცვის მიმართულებით, იქ შეიძლება ქალებიც იყოს, ბავშვებიც, ბუნებრივია ხანდაზმულებით და ასე შემდეგ. ასეთი აღმასრულებელ რგოლში ასეთი რამ არ გვაქვს. მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ ფარხმალის დაღლას არ ვაპირებთ და ვაპირებთ ჩვენ მივწერეთ სხვათა შორის ისეთ ქვეყნებს როგორიც არის აქ რომელიც ჩამოგითვალეთ წეღან ადამიანის უფლებათა დაცვის მიმართულებით წარმატებული ქვეყნები როგორ არის თვითმმართველობის დონეზე საელჩოებს მივწერეთ დიახ ჩვენმა კომისიამ როგორ არის თვითმმართველობის დონეზე დაყენებული ეს საკითხები ანუ თვითმმართველობის სტრუქტურებში როგორ ხდება იმიტომ რომ ყველა ქვეყანაში სახალხო დამცველის ტიპის ასეთი ჩვენ რო გვაქვს არის სხვადასხვა სახელწოდებით სხვა ქვეყანაში, მაგრამ თვითონ თვითმმართველობის დონეზე როგორ ხდება აი ამ პრობლემაზე მუშაობა, სწორედ ეს გვაინტერესებს და ჩვენ აუცილებლად გავიზერეთ მათ გამოცდილებას, გამოხმაურება უკვე არის და მერიასთან ერთად ვაპირებთ აუცილებლად უნდა გაჩნდეს ასეთი საკოორდინაციო ცენტრი, რომელიც იმუშავებს ადამიანის უფლებათა დაცვის მიმართულებით და განსაკუთრებით წვავე დგას, ახლა ქალთა წლად გამოცხადდა 2015 წელს საქართველოში და ადეკვატურები უნდა ვიყოს სწორედ ამ კუთხით. მე ვფიქრობ, რომ მამაკაცის ღირსების საკითხია, როდესაც ქალს ფიზიკურად ეხებიან. მამაკაცების ღირსების საკითხი, როდესაც ქალს არ აქვს თავისუფალი ნება, რომ მან მოახდინოს საკუთარი თავის თვითრეალიზაცია. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს გენდერული თანასწორობა უნდა აწყობდეთ მამაკაცებსაც და ბუნებრივია მთელ საზოგადოებას. ქალბატონებო, ძალიან გთხოვთ, ურსასმენი გავიკეთოთ, მსმენელები გვირეკავენ უკვე და მათი კითხვები მოვისმინოთ. ალო, გისმენთ? ალო, მოგესალმებით, ბატონო გოგი. გამარჯობა. მე მოგესალმები ქალბატონებს, სტუმრებს, ატილისემით და გამოვხატავდი არც და კითხვას დაგისვამით. ანუ გენდერულ თანასწორობას რაც შეეხება, თქმა უნდა, დიდი ასე ვთქვათ, თანავარსკვლავები ისეთი ქალების მოღვაწეების, როგორც იყვნენ ინდირა განდი, ბენაზირ ხუტო, კინის ლედი იგივე კი ბატონო. რომელიც ახლა ხანს გარდაიცვალა და ერთი ისეთი მაგალითს მოვიყვანეთ, რომელიც ნათლად ადასტურებს, რომ ერთი ქალბატონია საჭირო თუნდაც ხელისუფლების უმაღლეს შტოებში და თუნდაც ვიცე-პრემიერად რო ვიხილოთ და ასე შემდეგ თუნდაც ამ 10 წლის წინ იყო ესეთი არჩეულები პრემიერ-მინისტრი ჰანსუ ჩილეი, რომლის დროსაც არ ხდებოდა არავითარი გამოსვლები და ძალიან კარგად ლავირებდა ეს ქალბატონი და ახლა კი ვხედავთ ერდოღანის დროს გააქვს ესეთი კი ბატონო, აი კითხვა რა არის? მოსაზრება ძალიან საინტერესო გეთახმებით. და კითხვა რაც შეეხება ქალთა უფლებების დაცვას. ეხლა იზიარებენ თუ არა აი ჩემ მოსაზრებას, აი ხა კითხვის
კითხვის სახით ექნება, აი ჩემის აზრით შეიძლება ბევრს ღიმილი მოგვაროს, მაგრამ აი გადამჭრელი ზომები, თუნდაც რომ აღრიცხვაზე აიყვანონ ის ოჯახები, სადაც ასე ვთქვათ, მოძალადე მეუღლეები და ბატონები ცხოვრობენ და იგივე ქალბატონებს, ასე ვთქვათ, დაეხმაროთ რეალურად სახელმწიფომ აიღოს ეს ხარჯები, აი გეტყვით მაგალითად რა იგივე ხა ცოტა სასაცილოდ მეთქი არ მინდა ღიმილი მოგვაროს. ესე დიახ ელექტროშოკები რო დაურიგოს და იგივე უფასო კურსები გახსნას ხელჩართული ბრძოლების ესეთი ქალბატონს აიკიდოს სახით ასე ვთქვათ. აი კი აი ამას თუ იზიარებენ ქალბატონები მადლობა დიდი მადლობა ზარისთვის მე თუ შეიძლება ვიდრე უპასუხებ ჩვენს მსმენელს ამ კონკრეტულ შეკითხვაზე მეც მაქვს ერთი ასეთი შეკითხვა იმ საუბრიდან გამომდინარე რასაც ჰქონდა ქალბატონ გულიკოს ამ ესე იგი იმ საკითხზე რომ გადაწყვეტილების მიმღებ პირთა შორის უნდა გაფართოვდეს ქალთაწრე ასე ვთქვათ არ ვიცი ვერ ჩამოვყალიბე კარგად მაგრამ ეს ქალები უნდა იყვნენ გადაწყვეტილების მიმღებ პოზიციებზე მაპატეთ კიდევ ერთი მსმენელი გველოდება თურმე ჯერ მისი კითხვა მოვისმინო და მე ქალბატონ მაიას მინდა დაუსვა ეს შეკითხვა რომელიც დავიწყდა ჯერ ვერ დავამთავრე გისმენთ ალო გამარჯობათ. გაგიმარჯობთ. ძალიან კარგი ქალებზე რომ საუბრობთ და მართლა გვჭირდება ქალებს დაცვა და რამ ხრივ. არა მარტო დაუშვათ გენდერული თანასწორობა ვთქვათ ხელისუფლებაში რო იყოს, არამედ ყოფით პრობლემაში, ყოფით სიტუაციებში. მაგალითად მრავალშვილიანი ახალგაზრდა დედები ახლა უსინათლოთა მიმართ ძალიან კარგი გადაწყვეტილება მიიღო საკრებულომ, მაგრამ არ არის მრავალშვილიან დედაზე იგივე გადაწყვეტილება 150,000 ქულამდე დაუშვათ 12 წლამდე ან 18 წლამდე 3 და მეტი შვილის პატრონ დედებს რაღაცა დახმარება აუცილებლად უნდა გაუწიოთ ჩემო ქალბატონებო იმიტომ რომ ჯერ ერთი დეკრეტული ძალიან ცუდი კანონი იქნა მიღებული ანუ შეიცვალა რომ კორპორაციებს ჰქონდეთ ვალდებულება დეკრეტული მთლიანად დააფინანსონ ისევე როგორც ყოველ შემთხვევაში სახელმწიფო დაზღვევა რაც არის ეს ხო მინიმალურია და იმაზე მეტი უნდა იყოს აუცილებლად დაზღვევა მით უმეტეს ქალებისთვის იმაზე ნაკლები არ შეიძლება რო იყოს და ეს სახელმწიფო უნდა ჩაუდოს ყველას კანონის სახით. დეკრეტულში ეხლა ბავშვი გააჩნია. არ დაგვეჩაგრონ ესე უფრო ქალბატონები, შეიძლება კერძო ფირმებმა აღარ აიყვანონ მერე ქალები. როგორ არ უნდა იყვანონ კაცო? თუ 3 წლიანი დეკრეტი შეიძლება არ მიცენ, გამიგეთ? ძალიან ისეთი მიდგომაა საჭირო. გენდერული თანასწორობა იცით რას ნიშნავს? დეკრეტულში შეიძლება მამაკაციც გავიგეთ. კი ბატონო, კი. სამარცხვინო არ უნდა იყოს. ამით არის უკვე ასეთი პრაქტიკა. იქნება, არა, მაშინ დაწესებულებისთვის ქალს აიყვანს თუ კაცს უკვე დიდი მნიშვნელობა არ ექნება. ამიტომ ესეც უნდა დაინერგოს, რომ დეკრეტულში ახლა ახალი კანონია მაგალითად რომ თუ კაცი არ მუშაობს, ორჯერ სამჯერ შესთავაზებენ და სოციალურიდან მოხსნიან. რატო კაცი თუ კი ცოლი მუშაობს და ქმარი მაგალითად სახლში ბავშვებს უვლის, იმიტომ რომ იმან ვთქვათ სტაბილური შემოსავალიანი სამსახური ვერ ნახა. რატომ არ შეიძლება რომ ქალი მუშაობდეს? ასეთი თანასწორობები თვითონ კანონში უნდა იდოს. ძალიან მიხარია რომ მაჟორიტარი დეპუტატები არიან. მე მიყვირს ძალიან რატომ ლაპარაკობენ ახლა პროპორციულზე მთლიანად გადასვლის. სად უნდა წავიდეთ ჩვენ ამ წინადადებებით? მაგალითად ხარს გიჭერთ ნამდვილად ქალბატონო არ ვიცი რომელი ბრძანდებებით რადიოში გისმენთ რომ ქალთა და ბავშვთა უფლებების დაცვის პატარა რაღაცა ცენტრი შეიქმნეს მერიაში იმიტომ რომ ყველაზე ადვილად ქალბატონი გულიკო ზუმბაძე ამბობდა ამას გაიხაროს ქალბატონმა ზუმბაძე გულიკომ რომ აი ასეთი ცენტრი რომ სადღაცა იმიტომ რომ არასამთავრობო ორგანიზაციების არც მისამართები ვიცით არც დასახელებები რამდენადაც ჩემთვის ცნობილია 1500-მდე მეტია იმას ყველა ვინ ჩამოუვლის გასაგებია ვისაც მიმართოს და კიდევ ერთი შრომითი თანასწორობაც უნდა იყოს ყველა აი თქვენ ახლა ბატონო გოგი თქვენ მოგვართავთ იმიტომ რომ თითქმის ჩემი ასაკის ბრძანდებით და ქალები არიან მენეჯერები მენეჯერი რა არის ძველი დირექტორი მაღაზიის დირექტორად ქალი რომ მუშაობს რომლის დაუშვათ დღიური ბრუნვა არის სადღაც 2 3 და 10 და 15000 და იმას 400 ლარს რო აძლევდა ამხელა მატერიალური პასუხისგებლობა რო აქვს ბავშვები სახში ელოდებიან მეზუზური ქალების უფლებები არ არის დაცული 1000-ნაირი ანუ კომპიუტერიზებულია მატერიალური აღრიცხვა და ამ დროს თვითონ კომპიუტერის გაკონტროლების უფლება არ აქვს. დიახ. ალო.
მეორე მსმენელი გველოდება უკვე? მას ვთავთ. კი ბატონო, კარგი, გისმენთ? გამარჯობათ. გაგიმარჯობთ. უპირველეს ყოვლისა, ბატონო გოგი, დიდი მადლობა. ქალბატონს მაიას არ ვიცი, პირადად, მაგრამ ქალბატონი გულიკო არის ჩვენი ამორჩეველი. მინდა მთელი სიტყვა და სიტყვა. თქვენი ამორჩეული. ამორჩეული. კი ბატონო. მადლობა. მღელა. ქალბატონი გულიკო მე გასახერთ 35 კორპუსია ლილოს დასახლება. ნაპიროზე და სასიამოვნო. თქვენი სახელი და გვარი? ნანა პავლიაში. სასიამოვნო ქალბატონო. იმიტომ რა მე არაფერს არ გთხოვთ, უბრალოდ მინდა რომ მოგეფეროთ. გაიხარეთ. მადლობა. დღეს მიღება მაქვს ყოველდღე შაბათობით ლილოს დასახლებაში მოქალაქედ. არა, მე არ მიყვარს შეწუხება, თუმცა სოციალურად აუცილებელი ვარ, მაგრამ უბრალოდ მე მყოფნის ყველაფერი არ მინდა. დიდი მადლობა ქალბატონო, თბილი სიტყვებისთვის კიდევ ერთხელ ძალიან დიდი გველოდება. გისმენთ, ალო? გამარჯობათ. გაგიმარჯობთ. მე მაინტერესებს მაჟორიტარ დეპუტატთა შორის როგორია ხალხთა ხვადრიზიწილი ალბათ ისეთივე 11% ალბათ ნაზე ნაკლებიც და ვინუშლის ქალებს რომ მონაწილეობა მიიღონ მაჟორიტარ არჩევნებში და კიდევაც აჯობონ მამაკაცებს აქ ეს საერთოდ ეს გენდერული საკითხი მოდაში ხო არ შემოვიდა გასაგებია მადლობა, დიდი მადლობა. ესე იგი მე მინდოდა ასეთი კითხვის დასმა, ქალბატონო მაია და გავაგზელებ ჯერ ამ შეკითხვის და ვინაიდან ჩვენი მსმენელების საუბრიდან გამომდინარე მართლაც იკვეთება ეთყობა ასეთი საკითხი, რომ სახელმწიფო უფრო მეტად უნდა ზრუნავდეს და იმ სტრუქტურებში თვითმმართველობა იქნება თუ მმართველობა უფრო მაღალი ორგანო თუ უფრო არჩევითი თუ რა ვიცი საკანონმდებლო სულ ერთია, ყველგან უნდა იყოს რაღაცა ისეთი რგოლი, ისეთი სტრუქტურული დანაყოფი, სადაც იქნებიან აი ამ საკითხებით გენდერული თანასწორობით. გენდერული თანასწორობის და არა ქალთა უფლებების. ასე ნუ გავიგებ ჩვენ ძირფასო რადიომსმენელებო. გენდერული თანასწორობის საკითხებით დაკავებული ადამიანები სტრუქტურული დანაყოფი უნდა იყოს ასეთი. აი ასეთი მოთხოვნა უკვე ჩნდება, უკვე დგება დღის წესრიგში და არა ის რაც ჩვენ მასწავლებელმა ბოლოს თქვა რომ მოდა კი არა, მოთხოვნაა და ეთყობა თქვენ რა სიტყვით ამას დავბოთ ქალბატონო როგორც კიდევ ერთხელ ვიტყვი ჩვენ ძირფასო რადიომსმენელები რომ გენდერული თანასწორობის ქსელის კოორდინატორი გახლავთ ქალბატონი მაია კუპრავა-შევრაშიძე და მისი აზრი მაინტერესებს გვაინტერესებს ძალიან მნიშვნელოვან ინიციატივაზე ვსაუბრობთ ძალიან კარგია რომ ეს ინიციატივა გაჩნდა თავად საკრებულოში თავად დეპუტატებს გაუჩნდათ რომ დაინახეს აუცილებლობა ინსტიტუციური მექანიზმის არსებობისა მერიაში აუცილებელია ის სტრუქტურული ერთეულის ყოფნა ნიშნავს საკითხის უფრო პრობლემის და საკითხის უფრო წინ წამოწევას ნიშნავს რომ მის მოგვარების გზებზეც უფრო მეც იფიქრებენ ახლა ეს ყველაფერი დამოკიდებულია ინიციატივებზე რომელიც აქვს თქვათ თავად მაჟორიტარებს დეპუტატებს გინდა მაჟორიტარი იყოს დეპუტატი გინდა პროპორციული სისტემით არჩეული, მოკლედ მთლიანად დათმობილი აქვს აი ასპარეზი ამ ადამიანებს და მათ განწყობებს. სამწუხაროდ ჯერჯერობით რთულია, მაგრამ დაწყებულია ის, რომ არის პროცესი, მხოლოდ და მხოლოდ ჯერ მყავს გენდერული მრჩევლები თვითმმართველობის დონეზე, მაგრამ ესეც ყველგან არ არის, ესეც არჩევითია. ასევე იქმნება ქალთა ოთახები ორ რეგიონში მუნიციპალური სერვისი, სადაც სპეციალურ ამის საჭიროება დაინახეს და გაჩნდა დახმარებით და მას აქვს ფუნქცია საკრებულოში მუნიციპალიტეტში მოსულ ქალს გარკვეულ კონსულტაციებს გაუცხოვება რომ მოუხსნას ის რომ მას დაეხმაროს საჭიროების შემთხვევაში მისთვის საჭირო ინფორმაცია მიაწოდოს თუ ბავშვთან ერთად არის შეუძლია ბავშვი დატოვოს ამ ოთახში თუ მას რამე ინფორმაციის მოძიება უნდა მას შეუძლია ბიბლიოთეკით ისარგებლოს და კომპიუტერით ინტერნეტით ასევე საგანმანათლებლო დატვირთვა აქ ამას ეს ახალი ინიციატივები ახლა იქნება 8 მუნიციპალიტეტშია და საბოლოოდ ორ რეგიონში მთლიანად გვექნება მუნიციპალური ახალი სერვისი რომელსაც ქვია ქალთა ოთახი მე ძალიან მომეწონა ის რომ
ამ ინიციატივით უკვე თბილისში მიმართეს მერიას, ვფიქრობ, რომ თუ 2015 წელს ეს ვერ მოხერხდა, იმედს ვიტოვებ, რომ 2016 წელს შესაძლებელი იქნება ამ ინიციატივის მხარდაჭერა. წელსვე შესაძლებელია, რომ ეს ჩამოვაყალიბოთ და ფინანსურად ალბათ 16 წლის ბიუჯეტში თავიდან ბოლომდე შესაძლებელია. შეიძლება რომ ეს საჭიროება დიითანხმება, თავად დაიწყოს საქმე და მე უკვე გვიჩვენებს როგორ განვითარდება ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საერთოდ ის ქვეყნები, რომლებიც ამ პრობლემას სახელმწიფო დონეზე აყენებენ და უყურებენ როგორც სახელმწიფო პრობლემის, როგორც მოგვარების ერთ-ერთ საშუალებას, ცხოვრების უკეთესი პირობების შექმნის ერთ-ერთ საშუალებას და ფიქრობენ გენდერული თანასწორობის მიმართულებით, ის ქვეყნები გაცილებით წინ არიან წასული. რაც შეეხება ამ ზარებს, რომლებიც შემოვიდა, პასუხობთ ამ კონკრეტულ კითხვებს, გიპასუხებთ, რომ არაფერ შუაში არ არის მოდა, იმ დროს, როცა საქართველოში ქალები პარლამენტში იყვნენ, შვეიცარიაში ქალს ხმის მიცემის უფლება არ ქონდა. 1970 წელს შეძლო შვეიცარიაში მცხოვრებმა ქალმა პირველად მისულიყო საარჩევნო ყუთთან და მიეცა ხმა. მე გითხარით, რომ 1919 წელს იმ დროინდელ პარლამენტში საქართველოს ქალები ყავდა წარმოდგენილი ყოველგვარი მოდის გარეშე. თუმცა ეს ქალები იყვნენ საკმაოდ განათლებულები, მათ ევროპაში ჰქონდათ მიღებული განათლება, ისინი ცივილიზებული ადამიანები იყვნენ, ცივილიზაციას იყვნენ ნაზიარები და მაღალი განათლების მქონე ადამიანებზე ვსაუბრობ. ხოლო ისევ შვეიცარიას რო დაუბრუნდე 1970 წლიდან 2015 წლამდე 5ჯერ ყავდა 5ჯერ ქალი პრეზიდენტი. ნაბიჯების გადადგმასაც ხო აქვს. რა ნაბიჯებს? ჯერ ხმის უფლება არ ქონდა და მე აი ამ მონაკვეთში და ჩვენთან რა ხდება? ჩვენთან ვამბობთ, საჭიროა კი? საჭირო კი არა, აუცილებელია. დღეს გვაქვს პოლიტიკა, რომელიც შექმნა მამაკაცებმა და ვნახეთ, რომ ეს პოლიტიკა არ გამოგვადგა არც ქვეყანას, არც ხალხს. ამიტომ ამ პოლიტიკის შესაქმნელად ჩვენ არ ვამბობთ, რომ ქალებმა უნდა შექმნან პოლიტიკა. ჩვენ ვამბობთ, რომ ქალებმა და კაცებმა ერთად შექმნან პოლიტიკა, რომელიც გამოადგება ქვეყანას და ხალხს. რატომ არის უკაცრავად დავასრულებ, რატომ არის პრობლემა, რომ არ ისმის ჩვენი ქალების ხმა პარლამენტიდან ისე როგორც საჭიროა, არ ისმის ჩვენი ქალების ხმა საკრებულოებიდან, იმიტომ რომ ისინი არიან უმცირესობაში. კრიტიკული მასა სანამ არ არის, არავის ხმა არ შეიძლება ისმოდეს, ისინი ეწევიან იმ საქმიანობას, რასაც უმრავლესობა ეწევა მის ჯგუფში, ვთქვათ და ეს უმრავლესობა ხშირ შემთხვევაში არის მამაკაცი. ამიტომ ის ქალებიც ხშირად რომლებიც გამოდიან და ჩვენ რამე ინფორმაციას გვაწვდიან, ფაქტიურად არაფრით არ გამოირჩევიან იმ მამაკაცების აზრებიდან, არ გამოირჩევა მათი ხედვები, თითქმის იგივეა. ამას ეს არ ეხება საკრებულოს, რომელიც დღეს გვყავს თბილისში, საკრებულოში შესული ქალები, ეს არის განსხვავებული დეპუტატი ქალები. არა მარტო თბილისში, არამედ მთელ საქართველოში. ერთეულები არიან სამწუხაროდ, ეს ისედაც გითხარით, რომ 11%-ია. ხოჭოს ეს კითხვას დასვა ჩემმა მსმენელმა, ვინ უშლის ქალებს, რომ მიიღონ მაჟორიტარულ არჩევნებში მონაწილეობა? იმედი მაქვს, რომ ადამიანმა, რომელმაც ეს კითხვა დასვა, იცის როგორ ხდება ადამიანის კანდიდატის დასახელება. ხშირ შემთხვევაში მას ასახელებს პოლიტიკური პარტია, თითქმის უმეტეს შემთხვევაში და ძალიან იშვიათი გამონაკლისია. თითქოს დაიწყო ცვლილება საზოგადოებაში ამ მიმართულებით. პარტიებს, არასამთავრობო სექტორი ძალიან ბევრს მუშაობს პოლიტიკურ პარტიებთან იმისათვის, რომ ეს ტენდენცია გაჩნდეს ქალების წინ წამოწევის და ამიტომ არის რომ სიტყვა კოტირებაც შემოვიდა ასეთი ტერმინი და ამაზე მუშაობს კიდეც. რაც კანონმა უნდა უზრუნველყოს. ეხლა აქ ამ რა თქმა უნდა კოტირების სისტემას ყავს მომხრეების და მოწინააღმდეგებიც. ნუ რა არის ამ შემთხვევაში კოტირება? კოტირება რა თქმა უნდა ეს მაინც დროებითი წესია, მაგრამ იძულებითი წესია, რათა ბარიერი ხელოვნურად არ შეექმნას ქალბატონებს. აი ამისთვის არის ეს საჭირო და შემდეგ გავიდეს დრო და ეს საჭიროც აღარ იყოს უკვე საზოგადოება, კაცობრიობა, პრაქტიკა სოფლიოში რომ ეს კვოტირება ახლა მამაკაცებს იცავს იმ ქვეყნებში. კი, ნამდვილად. კი, ზოგიერთ ქვეყანაში ასეც ყია. კვოტირება არ არის. ასეც ყია და ამიტომ ვფიქრობ, რომ ნუ კიდევ ერთხელ ხას უსვავ, რომ გენდერული თანასწორობა ეს ნიშნავს, რომ ქალსა და მამაკაცს აქვს თანაბარი პირობები და ცხოვრებისეული შანსები თავის პოტენციალის სრული რეალიზაციისთვის. ესე იგი, ისინი თანაბარს უნდა მონაწილეობდნენ
პოლიტიკურ, ეკონომიკურ, სოციალურ-კულტურული განვითარების პროცესებში და თანაბრად სარგებლობდნენ რა თქმა უნდა საზოგადოებაში არსებული სიკეთებით. აი ამიტომ არის საჭირო რომ სპეციალური ზომის მიღება ჩვენი ქვეყნისათვისაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ეს მხოლოდ ისევ და ისევ წარადგება საზოგადოებას და წარადგება ჩვენს ქვეყანას. აი კალკულებებიც აჩვენებს რომ თუნდაც აი ბიზნეს სექტორებში თემ სოფლიოს მასშტაბით ვსაუბრობ, სადაც 30% მაინც არის ქალბატონი და ეს დასაქმებული, უფრო მომგებიანია ეს. ანუ ეკონომიკურათაც კი არის ძალიან ეკონომიკურად ერთ-ერთი ეკონომიკური ფაქტორია, რომ მომგებიანია, რომ ქალები იყვნენ დასაქმებული და თვით რეალიზაციის საშუალება ჰქონდათ. ეკონომიკა რაც ნიშნავს? ეკონომიკა ნიშნავს, რომ წარმატებულია ქვეყანა, მეტი შემოსავლების, ბავშვებს ექცევა უკვე მეტი ყურადღება, ხო? იქ სახელმწიფოს პროგრამები რომ ამბობთ, რა უშლის ქალს და რა უნდა გაკეთდეს, ხო? ბავშვებზე ორიენტირებული გარემო უნდა იყოს, ბავშვზე ორიენტირებული. ჩვენთვის საბავშვო ბაღი უფასო გახდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ბევრ დედას ათავისუფლებს ის, რომ მან ნახოს სამსახური მოძებნოს თუ კი ამის საშუალება გაჩნდება და შეეძლოს გამოხატოს თავისი დამოკიდებულებები არასამთავრობო სექტორებში მოღვაწეობით თუ პოლიტიკური და ასე შემდეგ. ეს ერთია, მაგრამ რა თქმა უნდა არის ძალიან ბევრი პრობლემები, რომელიც ჩვენ ქვეყანამ აუცილებლად უნდა დაძლიოს რა. ჩვენ თვითონ ადამიანები მეტყობთ არ ვთქვათ, რომ აი ჩვენ რაღაცა ძალიან უარყოფითად კონსერვატორული თავის გაგებით მეც მომწონს ეს სიტყვა ზოგადად, მაგრამ აი ამის ნეგატიური გაგებით საუბრობ, რომ არ ვართ ასე. ზოგადად ქართველები ცემთ ერთმანეთს პატივს ორივე სქესი და გვიშლის რაღაცა თქვათ იქ დრომოჭმული ტრადიციების, სტერეოტიპების გარკვეულწილად და ოჯახები, სადაც ქალი და მამაკაცი თანაბრად უყურებენ ერთმანეთს და ერთმანეთს პატივსცემენ და სიყვარულია, იქ არც არის იმაზე საუბარი, რომ ვიღაცის უფლებები ირღვევა. მაგრამ მაინც მინდა ამ საკითხს დავუბრუნდე, ქალბატონი გულიკო, თქვენ შეგვახსენეთ რამდენიმე წუთის წინ გადაცემის დასაწყისში ბრძანებდით ამის თაობაზე, მართლა შეგვახსენეთ, რომ პრეზიდენტმა ეს წელი გამოაცხადა ქალთა წვალ 2015. ეს კითხვა მინდა დავსვათ. ეს ფორმალური გამოცხადება, რაღაცა ვალის მოხდა, თუ რას ნიშნავს? ელემენტარულად მე მინდა გავახსენო ახლა ჩვენს მსმენელებს ის რა თქმა უნდა ამ ციფრებს და იმას არ დავასახელებ, მაგრამ შარშან როგორი საშინელი სტატისტიკა ჰქონდა ძალადობის, ოჯახში ძალადობის შესახებ და პირველი ზარიც ამას შეეხო. მე მინდა რომ უპასუხოთ ჩვენს მსმენელს, მართალია შეიძლება თვითონ გითხრა რომ ვიღაცამ შეიძლება ეს არასერიოზულად ჩათვალოს. აი ამიტომ ქალბატონო მაია რას მე გიპასუხებთ რომ ზუსტად მსგავსი პრაქტიკა არსებობს კანადაში. ეს იგი ელექტროშოკებსაც აძლევენ და რაღაც სხვა საშუალებებსაც. იმიტომ რომ საერთოდ ეს პრობლემა არის დაუძლეველი პრობლემა. და კანადაზე საუბრობს ქალბატონი მაია, ქვეყანაზე, სადაც მართლაც ნორმალური ვითარება, ძალიან კარგი ვითარება, დემოკრატიული სახელმწიფოა. სახელმწიფო დემოკრატიულია, მაგრამ აღიარებულია რომ ერთჯერ ქვეშ ორი ადამიანი როა, აქ არის მეტი. ჩდება რაღაც პრობლემა. ერთმანეთს შორის ვინ უფრო იქნება პრივატი, ვინ წაიყვანს მაგრამ როცა ეს მონაცვლეობითია, იქ არის მშვიდობიანი თანაცხოვრება, მაგრამ როცა აქ ერთი იმარჯვებს მუდმივად და მეორე არის სულ მუდმივად ჩაგრულის პოზიციაში, აი აქ მძიმდება სიტუაცია. ეს არ არის რაიმე განსაკუთრებული მოვლენა, განსაკუთრებულ მოვლენად ის იქცევა, როცა მახინჯ ფორმებს იღებს და ასეთი მახინჯი ფორმაა ოჯახში ძალადობა. ოჯახში ძალადობის სახელი როცა ერქმევა სიტუაციას, ესე იგი უკვე ძალიან დამძიმებულია სურათი, ამიტომ ბევრი სახელმწიფო ფიქრობს, როგორ შეიძლება აიდრიდოს ეს საკითხი. არის სტატისტიკა, მაგალითად საქართველოში სახელმწიფო სტატისტიკა ამბობს, რომ ყოველი მე-11 არის ოჯახში ძალადობის მსხვერპლი, არასამთავრობო ორგანიზაციების სტატისტიკა ზოგჯერ ამბობს, რომ მე-9, ზოგჯერ ამბობს ყოველი მე-4. ანუ საკმაოდ მძიმე სტატისტიკაა, თუ ჩვენ მოსახლეობას გადავხედავთ და აქედან ვხედავთ, რომ ძალიან დიდი სეგმენტი, ასეთი დიდი დატვირთვა მხოლოდ ადამიანის უფლებების მიმართულებით არსებობს და მეორე ასეთი დიდი მიმართულება არის ოჯახში ძალადობის მიმართულება. ძალიან დიდ მასაზე ვსაუბრობთ. ოჯახში ძალადობის მსხვერპლი არ არის მხოლოდ ქალი, მაგრამ დიდი პროცენტი, დიდი წილი მოდის ქალზე. ამიტომ ხშირად ოჯახში ძალადობა გაიგივებულია ქალზე ძალადობაზე. როგორც ქალზე ძალადობა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო იყოს თავის სიმაღლეზე, სახელმწიფოს კონდეს ამ მიმართულებით პოლიტიკა, საქართველოს აქვს ამ მიმართულებით თავისი პოლიტიკა. მე ვერ ვიტყვი, რომ საქართველოში არ ხდება არაფერი, პირიქით, ძალიან ბევრი
ნაბიჯები იყო საკანონმდებლო დონეზე გვაქვს კანონი, რომელმაც ორჯერ გაინიცადა ცვლილება, გვაქვს ინსტიტუცია, ეს არის ფონდი სახელმწიფო დაფინანსებით, გვყავს არასამთავრობო სექტორში საკმაოდ ძლიერი ჯგუფები, რომლებიც ქალებს იცავენ ცენტრში, რეგიონებში, ამიტომ არის ინსტიტუციურად ასე რომ შევხედოთ ყველაზე გამართული დღეს თითქოს არის ოჯახში ძალადობა, მაგრამ არ დაგავიწყდეთ რომ მას ყავს ძალიან დიდი უხეშად რო ვთქვათ მომხმარებელი. ამიტომ ეს არის რთული. ის აღნიშნოთ ხაბატონო მაია რომ არასამთავრობო სექტორი მაინც დამოკიდებულია გრანტებზე. და ამის საშუალებით ახორციელებს რაღაც პრევენციულ ღონისძიებებიდან დიახ. და ამიტომ სახელმწიფო ინსტიტუტებში კიდევ უფრო მეტად უნდა გაძლიერდეს ეს საკანონმდებლო დონეზე იქნება თვითმმართველობის დონეზე იქნება თუ ასე შემდეგ. ამიტომ მე ვფიქრობ რომ სახელმწიფოს ვალდებულება არის უმთავრესი რამ ადამიანის ბუნებათა დაცვა. ქალი ჩვენ ხაზე ვსაუბრობ ახლა ბავშვის, მამაკაცის ხანდაზმულით და ასე შემდეგ. აქ ძალიან დიდი სერიოზული თემაა ეს ოჯახური ძალადობა, ძალიან სერიოზული. მიბუნულია ეკონომიკასთან, მიბუნულია მენტალობასთან, ძალიან ბევრ თემასთან არის მიბუნული. ამიტომ ძალიან სერიოზული თემა, მაგრამ ჩვენთვის თავარი რა არის? ჩვენ თავარი არის სწორი სტრატეგია კონდეს და სწორი მიმართულებით ვეღარ და საზოგადოება ყოველთვის იყოს უნდა ინფორმირებული ამ თემებთან დაკავშირებით. კი ბატონო, მოდით ისევ ჩვენი მსმენელების ასე ვთქვათ წინადადებებს, შეკითხვებს დაუბრუნდეთ და გავაკეთოთ, მე მინდა რომ გააკეთოთ თქვენ ესეთი აქცენტები, რა უნდა გააკეთდეს, თუნდაც თქვენ ქალბატონო გულიკო წარმოადგენთ არჩეული ქალბატონი ბრძანდებით და სერიოზულ დაწესებულებას წარმოადგენს სერიოზულ ორგანოს. საკრებულო თან ჩამოყალიბდა ძალიან ძლიერ და კარგ ინსტიტუტად ქალაქის მმართველობაში და სიტყვაც გეთმით და ძალაც გაქვთ. ასე რომ ის რაც ჩვენმა მსმენელმა ბრძანა, რომ საკანონმდებლო დონეზე, კანონის დონეზე იყოს აყვანილი გენდერული თანასწორობის საკითხი, აი საკრებულოში რა შეიძლება და რას ფიქრობ და რას მუშაობ თქვენ? თითქმის საკანონმდებლო დონეს არის პარლამენტის პრეროგატივა, რა თქმა უნდა, ამაზე სერიოზული მუშაობები მიდის. ჩვენ გვიდა მივიღოთ გადაწყვეტილება ქალთა და ბავშვთა უფლებების დაცვის საკოორდინაციო ცენტრის ჩამოყალიბებაზე. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. მე ვფიქრობ, რომ ბატონ დავით ნარმანია მოიცლის ამ თემით ნამდვილად იმ დროის გარკვეულ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ადამიანთა უფლებათა დაცვის მიმართულებით მუშაობდა არასამთავრობო საზოგადოებრივ სექტორში და ძალიან კარგად იცის ეს საკითხები, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც ხელოვნურად უქმნიან ამ გადაწყვეტილების მიღებას ბარიერს. და ეს გრძნობო ეს არის მამაკაცები. სამწუხაროდ ეს ვითარება არის. ამიტომ ნუ შეეშინდებათ მათ. ნამდვილად არ ვფიქრობ ჩვენ რომ თუ იქნება ქალთა და ბავშვთა უფლებების დაცვის ცენტრი მეტ პასუხისგებლობას და გაუგებრობაში აიღებს და გაუგებრობაში მოყვება არ იქნება ასე, ეს იქნება საკოორდინაციო, რომელიც შექმნის გარკვეულ პოლიტიკას და კოორდინაციას გაუწევს მოსახლეობას, არასამთავრობო სექტორს, სახელმწიფო ორგანოებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. შემდეგ უკვე დრო და საქმე გვიჩვენებს, როგორ ჩამოყალიბდეს, როგორ განვითარდეს ეს პროცესი. ჩვენ უნდა დავიწყოთ ამ მიმართულებით. ეხლა მე საკრებულოზე მოგახსენებ, ძალიან დიდი მადლობა, რომ თქვენ ამ შეეხეთ, რომ საკრებულო ნამდვილად დარწმუნებული ვარ, რომ თუთა განმავლობაში საზოგადოება ამჩნევს და უკვე შეამჩნევს, რომ ეს ერთ-ერთი დასაფასებელი ინსტიტუტი არის და იქნება კიდეც, რომ საკრებულო თავისი სახეს იბრუნებს თანდათანობით. ყავს ძალიან კარგი წარმომადგენლობა, ქალბატონები 9 ვართ, მთლიანობაში 50-გან ცოტა, თავმჯდომარე სპიკერატი 4-ია და არც ერთი ქალბატონი არ არის. ეს რა თქმა უნდა არის პატარა მინუსები, თუნდაც გამგეობებში, მუნიციპალიტეტებშიც ეს მძიმე ვითარება გვაქვს, მაგრამ ზოგადად როგორც ინსტიტუტი საკრებულო ძლიერდება. 6 ქალბატონს თანამდებობა აქვს კომისიების დონეზე. ნუ სპიკერატის დონეზე მართალი არა, როგორც აღვნიშნე. იმიტომ რომ რაღაც ნაბიჯები სერიოზულად იდგმება. საზოგადოების კიდევ მეტი მხარდაჭერა ჩვენს მიერ გადადგმულ ნაბიჯებზე იქნება უფრო ეფექტის და შედეგის მომტანი და მე ვფიქრობ, რომ ოღონდ უნდა გქონდეს მექანიზმები, როგორ ჩაერთოს საზოგადოება მზად არის ჩაერთოს სწორი გადაწყვეტილების მიღება ჩვენთან ერთად, უბრალოდ ჩვენ გვჭირდება მექანიზმები და ამ მექანიზმებსაც აუცილებლად შევთავაზებთ საზოგადოებას. მადლობა თქვა ეთერში ჩვენმა მსმენელმა თქვენი მისამართით, თქვენ გადაგიხადათ, მადლობა საქმიანობისათვის. ეს თავისთავად ყოველთვის ძალიან კარგი ჟესტია და კარგ გამოხმაურებას
პოვებს ხოლმე ჩვენს გადაცემაშიც და ზოგადად საზოგადოებაში მადლიერების გამოხატვა ჩვენ ძალიან გვსიამოვნებს ეს ხდება მადლიერების გამოხატვა რა თქმა უნდა კრიტიკა მტკივნეულია მაგრამ კრიტიკასაც სერიოზულად ვუსმენთ და რეაგირება გვაქვს შესაბამისი ხომ აუცილებლად თქვენ ბრძანეთ ქალბატონ გულიკო რომ კვირაში ერთხელ ახერხებთ თქვენს ახერხებთ არა ჩვენ კვირაში ერთხელ 4 შაბათი გამოყოფილი გვაქვს ჩვენ სამაჟორიტარო ოლქში იქ ადგილზე გავდივართ ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული ბიუროები ანუ ოფისების მაჟორიტარებს და იქ ხდება წინასწარი ჩაწერა ადამიანების იქ აკვალია მაგრამ ჩემი დღის განმავლობაში მუშაობენ იქ რა თქმა უნდა მუდმივ მოქმედ რეჟიმში ოფისის თანამშრომლები მაგრამ უშუალოდ მაჟორიტართან ვისაც აქ შეხვედრა 4 შაბათი დღოგა ყველა საკრებულოს დეპუტატს მაჟორიტარს 25-ვე 4 შაბათობით ხდება თავის ამორჩევა ეს არის ცალკე ოფისია და ეს არის სწორი რომ არ უნდა იყოს არ უნდა აღიქმებოდეს რომ შენ გამგეობრის დანამატი ხარ ან პირიქით რა თქმა უნდა და ეს არის ძალიან ეფექტური სამწუხაროდ მინდა ვთქვა რომ ჩემი სამაჟორიტარო ოლქი არის ისეთი გაფანტული ტერიტორია ლილო ორხევი აეროპორტი 5 შემოერთებული ტერიტორია და გეოგრაფიულად ხელმისაწვდომი არ არის თლათ მაჟორიტარიდან შეხვედრები როდესაც ის რომელიმე დასახლებაშია ოფისი ამიტომ ჩვენ უკვე ცოტა მოთმება კი არ დავაუდებით მოთმებას უკვე ბიუჯეტი მიღებული გვაქვს იანვარი დაწყებულია ჩაშვებულია რაღაცა პროგრამები და უკვე ადგილზე მივიღოთ მოსახლეობას და მაჟორიტარი ამ გრაფიკს ვაკეთებ და ადგილზე შევხვდები და ჩავაბარებთ ანგარიშს ჩვენს მიერ გაწეული მუშაობის შესახებ ეს ამ 5-ვე ობიექტზე ოლქში როგორ ოლქებია ეს იგი ჩემ ოლქში არის გეოგრაფიულად დაშორებული ტერიტორიები მაგას გულისხმობ ორხევი აეროპორტი ლილო როგორც თქვი და 5 შემოერთებული ტერიტორია სადაც შენ თვითონ უნდა მიხვიდე რომ მოსახლეობას უჭირს გადაადგილდეს და თქვათ ორხევიდან ჩავიდეს ლილოს დასახლებაში ან პატარა ლილოდან წავიდეს ან სხვადასხვა ან იგივე აეროპორტიდან რთული მდებარეობა გასაგებია როგორც სამაჟორიტარო ოლქი მაგრამ ძალიან საინტერესო ძალიან ბევრი პრობლემებია და მე ვფიქრობ რომ უნდა ვიბრძოლოთ ბევრი ათშილება რომ ეს პრობლემები თანდათანობით დავძლიოთ კარგი ქალბატონი მაია კვლავ მინდა ჩავთოთ საუბარში და ქალბატონი მაია იქნებ უპასუხოთ იმ მსმენელს რომელმაც ბრძანა რომ ეს იგი ვინუშლის ქალებს რომ მონაწილეობა მიიღონ მაჟორიტართა არჩევნებში და რას ფიქრობს რას გეგმავს თუნდაც თქვენი გენდერული თანასწორობის ქსელი იმისათვის რომ აგერ კარს მომდგარი არ არის შორს მართლაც ეს არჩევნები ძალიან დიდი სერიოზული ამ კიდევ გამოსთვის წინაშე დგება ქვეყანა თუ ემზადებით აქედანვე რომ ქალთა წარმომადგენლობა იყოს უფრო სოლიდური მომდევნო შემდგომი მოწვევის პარლამენტში ძალიან საინტერესო კითხვა ჩვენ გენდერული თანასწორობის ქსელი უკვე თითქმის 3 თვეა მუშაობს 2016 წლის პოლიტიკური პარლამენტის არჩევნებისთვის რომ ქალთა მონაწილეობა გაიზარდოს ამ არჩევნებში ჩვენ ვართ ჩართული იმ სამუშაო ჯგუფში რომელიც ამზადებს საკანონმდებლო წინადადებას კვოტირების მექანიზმის შემოღებასთან დაკავშირებით და გვაქვს შეხვედრები პარლამენტარებთან სხვადასხვა ფრაქციებთან აღმასრულებელ ხელისუფლებაშიც გვაქვს შეხვედრა დღეს გვაქვს შეხვედრა მაგალითად ქალბატონ თეაწულუკიანთან ეს ჯგუფი შეხვდება მას და წარუდგენს თავის ინიციატივას და მნიშვნელოვანია ჩვენთვის მისი მხარდაჭერა ჩვენ ვიცით რომ ქალბატონი თეა არის მხარდამჭერი ქალთა პოლიტიკური გაძლიერების ნახოთ ესეთი ტიპის აქტივობები უკვე დაწყებული გვაქვს ასევე შეხვედრები სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის წევრ ქალებთან და მათ ლიდერებთან ჩვენ ასევე ვხვდები ჩავატარეთ რეგიონებში საგანმანათლებლო საქმიანობა ფაქტიურად 10-ვე რეგიონი დავფარეთ თბილისშიც გვქონდა სხვადასხვა პარტიის არჩევნებთან ქალთა პოლიტიკურ გაძლიერებასთან ამ მიმართულებით ვიმუშავეთ და ვაგრძელებთ ამ მუშაობას ჩვენ უკვე ესეთი სტილი გაგვიჩნდა 2012 წელს დავიწყეთ მუშაობა 2014 წლის არჩევნებისთვის მზადება 2014-ში დავიწყეთ მზადება 2016 წლის თვითმმართველობის პარლამენტო არჩევნებისთვის. ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ თადარიგი დავიჭიროთ, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი გამოცდილება გვაქვს იმისი რომ მოკლე დროში ფაქტიურად არაფერი არ ხდება. გრძელვადიან პერსპექტივაშიც კი ძალიან რთულია. ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ მივახციეთ 1%-იან ზრდას 2010 წლის
თვითმმართველობის არჩევნების მონაცემები 1%-ით გაიზარდა 2014 წელს. ამიტომ წარმოიდგინეთ ეს მუშაობაც რო არ ყოფილიყო, შეიძლება ვარდნა გქონოდა. ამიტომ ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანია, რომ დროზე დაიწყოს ყველა მიმართულებით მუშაობა, ასევე გენდერული თანასწორობის მიმართულებით, რაც შეეხება საფრთხეს, რომ კვოტირების მექანიზმი რომელიმე სქეს შეუქმნის პრობლემას, ეს საფრთხე ჩვენ არ გვეუქრება, იმიტომ რომ აქ განსაზღვრულია განსხვავებული სქესი და არა ქალი, ამიტომ უმცირესობაში ვერცერთი ვერ აღმოჩნდება. ამიტომ ყველას დაცული იქნება კვოტირების მექანიზმის შემოღების შემთხვევაში. რაც შეეხება რა უშლის ქალს ხელს წავიდეს თუ უნდა. ჩვენ დავიწყეთ ამაზე საუბარი, რომ ქალი ხშირ შემთხვევაში პოლიტიკური პარტიის მიერ ხდება მისი დასახელება. პრობლემა კვლავ რჩება საქართველოში, რომ დემოკრატიის ხარისხი პოლიტიკურ პარტიებში საკმაოდ დაბალია და მათი განვითარების დონე საკმაოდ დაბალია. კი, არის საქართველოში პოლიტიკური პარტიები, რომლებსაც წუნი არ დაედებათ და რომლებიც განსხვავებული მიდგომებით არიან, მე არ ჩამოვთვლი ახლა ამ პარტიებს. თუმცა თავმჯდომარეს ყავს დაუშვათ არაერთ. მარტო ქალი თავმჯდომარე არ განსაზღვრავს გენდერულ თანასწორობას პოლიტიკურ პარტიაში. თუმცა ძალიან კარგია და მივესალმებით ამას. პარტიის სტრუქტურა აწყობილი ბევრ პარტიას აქვს კარგად დაგეგმარებული თავისი დემოკრატიული არჩევნები ტარდება, ამიტომ მისი შემადგენლობა უკვე არჩევითია და არა ვიღაცის მოყვანილი და დანიშნული. ასევე არის პოლიტიკური პარტიები, რომლებსაც თავად აქვს ჩიდა პარტიული კვოტირების მექანიზმი შემოღებული და ამიტომ არც ისე სავალალო მდგომარეობა პოლიტიკური პარტიების მხრივ. თუმცა ეს არის უმცირესობა. უდიდესი ნაწილი პოლიტიკური პარტიებისა, რომელიც დღეს ჩანს, ისინი ასეთ პრინციპებს ხშირ შემთხვევაში არ იცავენ. რაც შეეხება ქალებს ვინ უშლის, მინდა გითხრათ, რომ ამ დროს სულ მახსენდება კაცებს ვინ უშლის პედაგოგები რო გახდნენ. პირობები არა შექმნილი ისეთი, რომელიც მათ დააკმაყოფილებთ. არ ხდება სკოლებში ისეთი პირობები, არ ხვდებათ მათ, რომ დააინტერესოთ და წავიდნენ. ამ შემთხვევაში ქალებს არ ხვდებათ კეთილგანწყობილი პირობები, რომ წავიდნენ პოლიტიკაში. იშვიათი გამონაკლისის შემთხვევაში და ის გამონაკლისები კი იცით, 11%-ია და 12%-ია. ამიტომ ხელშეწყობა, თანაბარი სასტარტო პირობების მიცემა, მათი რესურსის გამოყენება და შესაბამისობა. როცა ქალი და მამაკაცი გადის კონკურსს, თუ ქალი უკეთესია, იმის გამო არ უნდა იყოს დაწუნებული, რომ მამაკაცია მისი მოწინააღმდეგე. თუ მათ ერთნაირი პირობები აქვთ და ამ შემთხვევაში თუ ხედავთ, რომ უმცირესობაში არიან ქალები, რა თქმა უნდა, ერთნაირ მდგომარეობაში მყოფნის შემთხვევაში ქალს უნდა მიცეთ უპირატესობა, იმიტომ რომ ქალები უმცირესობაში არიან, მაგრამ თუ მამაკაცი არის უკეთესი კანდიდატი, რა თქმა უნდა, უკეთესი კანდიდატი ქალი იქნება თუ კაცი, ანუ ამას არ განვიხილავთ. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა, როცა ქალების სასტარტო პირობები აბსოლუტურად განსხვავებულია მამაკაცის სასტარტო პირობებისგან და ქალს გაცილებით მეტი შრომა ჭირდება მიაღწიოს იმ მდგომარეობას, რა მდგომარეობაშიც თქვა დღეს არის, ვიდრე მამაკაც მის მდგომარეობაში და მის პოზიციაზე მყოფს. დრო მოგვეწურა, ხალხო, ერთი წუთი თქვენ შემიძლია დაგითმოთ ბოლოს. კი ბატონო. რეზუმესთვის. კი ბატონო, დიდი მადლობა. მე როგორც აღნიშნე, საზოგადოება ნამდვილად მზად არის, რომ იყოს ჰარმონიული დამოკიდებულება თანაცხოვრებაში, როგორც ოჯახურ, ისე საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ამას უშლის ჯერ კიდევ ის ძველი სტერეოტიპები, რომ მამაკაცებს შეუძლიათ უფრო მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ მე ასე ვიტყოდი, რომ გარიგებებში, ასე ვთქვათ, ამ სიტყვით უარყოფითი გაგებით გარიგებებში მამაკაცები შედიან, ქალბატონები ყოველთვის არიან პრინციპულები, ქალბატონები ეხლებიან ძალიან სერიოზულ ბარიერებს, ძალიან დიდ პრობლემებს, მაგრამ მათ ჭირდებათ საზოგადოების ხარდაჭერა. ამიტომ საკანონმდებლო დონეზე იქნებ სახელმწიფო დონეზე ეს ვითარება უნდა გამოსწორდეს და ჩვენ უნდა მივახციოთ საზოგადოებაში ჰარმონიულ ურთიერთობას. დიდი მადლობა. ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მაჟორიტარი წევრი, ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომისიის თავმჯდომარე ქალბატონი გულიკო
ზუმბაძე და გენდერული თანასწორობის ქსელის კოორდინატორი ქალბატონი მაია კუპრავა-შერვაშიძე იყვნენ ჩვენი სტუდიის სტუმრები. საარჩევნო სისტემების განვითარების, რეფორმების და სწავლების ცენტრის მხარდაჭერით გავიდა დღევანდელი გადაცემა ეთერში. მას მუშაობდით ლია ციკლაური, ნათი არველაძე, ლელა ვაშაკიძე, ინგა გურგენაძე და გიორგი ჩოგოშვილი, როგორი თანაფარდობაა გენდერული ჩვენ ჯგუფში ხედავთ. დიდი მადლობა ჩვენს მსმენელებს გადაცემაში ჩართვისათვის, დიდი მადლობა ვინც გვისმინა. მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა. Студия.